Mobilta skola. გამარჯობათ, მშობელთა სკოლა პირდაპირ ეთერში გვისმენთ ახლა ჩვენ საზოგადოებრივი რადიოს ტალღას FM 102.4 და ასევე გვიყურებთ ინტერნეტით პირდაპირ ეთერში საიტზე რადიო 1.lg და შეგიძლიათ დაგვირეკოთ ტელეფონებზე 240-91-92 და 240-92-92. დღეს ჩვენ სერიოზულ თემაზე გვექნება საუბარი, ვილაპარაკებთ დაავადებაზე, რომელსაც უძველესი დროიდან იცნობს კაცობრიობა, ეს არის ტუბერკულოზი. როგორ დავიცვათ ბავშვი, რატომ უტარებენ ახალშობილს ბესეჟირებას დაბადებისთანავე, როგორი რეაქცია შეიძლება იყოს ამაცრის შედეგად კანზე, როგორ მოუაროთ ანაცერს და კიდევ ძალიან ბევრი საინტერესო საკითხები, რომელიც ტუბერკულოზს უკავშირდება. დღეს ჩვენ ამიტომ კონსულტაციისთვის დავპატიჟეთ ტუბერკულოზისა და ფილტვის დაავადებათა ეროვნული ცენტრის პედიატრი, ფთიზიოპულმონოლოგი იაურ თქმელიძე. გამარჯობა ია. ეგვიპტეში აღმოჩენილ თურმე ერთ-ერთი მუმიაში, რომლის ასაკი იყო 2000 წელი, აღმოჩენია ტუბერკულოზის ცოცხალი ჩხირი. აღმოეს, იგი ტუბერკულოზის ჩხირს 2000 წელი შეუძლია იყოს ცხოველმყოფელი. აი ესე სერიოზულ დაავადებაზე ვეპატიჟები ჩვენ დღეს მოსასმენად ჩვენს რადიო მსმენელს. 2000 წელი თუ შეუძლია ტუბერკულოზის ჩხირს მუმიაში ცხოვრება, გასაკვირი არ არის, რომ კაცობრიობა ვერ უმკლავდება ამ დაავადებას. დღემდე ეს ძალიან მწვავე პრობლემა არის ბევრ ქვეყნებში განსაკუთრებით. მაგრამ ის, რომ კონკრეტულ ქვეყანაში იყოს უკეთესი მდგომარეობა და ნაკლებად გავრცელებული ეს დაავადება, ეს შესაძლებელია და ეს ყველაფერი ადამიანთა ხელშია, ადამიანის ხელშია. ადრე ჭლექი ქვიებია, ეხლა რამდენ ახალ ამბავს გეუბნები არა, რომ სიტყვა ფთიზისი ჩემთვის და მსმენელისთვის შეიძლება ეს ახალი იყოს, ბერძნულად ნიშნავს სწორედ ჭლექს და აქედან წარმოდგა სპეციალობა ფთიზიატრია. მართლაც არის თუ არა ეს პრობლემა მწვავედ საქართველოში და საერთოდ მწვავედ კი არა, როგორია დღეს ჩვენთან ეს მდგომარეობა? მოგესალმებით კიდევ ერთხელ. მინდა გითხრათ, რომ მარტი ჩვენი თვეა, 24 მარტს აღინიშნება ტუბერკულოზის საერთაშორისო დღე. ეს დღე დიდი ხანია უკვე აღინიშნება. ამ დღეს კოხმა აღმოაჩინა სწორედ ტუბერკულოზის გამომწვევი მიკობაქტერია და სწორედ მის საპატივცემულოდ არის ეს დღე აღიარებული ტუბერკულოზის საერთაშორისო დღედ. თქვენ აბსოლუტურად სწორი ბრძანეთ. გათხრებში, ეგვიპტეში ნანახია მიკობაქტერია. ნანახია დაავადებების, იცით რა, ნანახი არის ცვლილებები, რაც შეიძლებოდა გამოეწვია მიკობაქტერიას და როდესაც ანალიზი გააკეთეს, აღმოჩნდა, რომ იქ მიკობაქტერია არის ცხოველმყოფელი. ეს ნიშნავს, რომ მას შეუძლია ძალიან დიდი ხანი არსებობა. რაც ადამიანი არსებობს, ასე პირობებში როგორც ერთად დამაკვირდება, ანუ რაც ადამიანი არსებობს, ტუბერკულოზი არსებობს. ეს მიკობაქტერია იმდენად ეშმაკია ალებში, რომ თქვათ, რომ ნები სამკურნალწამლო საშუალებებზე ივითარებს გამძლეობას. რაც უფრო მარტივია მიკროორგანიზმი, მით უფრო ადვილად ახერხებს ამას ყველაფერს. ანუ მისი გენომი ისე ეწყობა, რომ გამომწვევის მიმართ უკვე მგრძნობიარე, დიახ, უკვე მგრძნობიარე არ არის. ეხლა მთავარი პრობლემა ჩვენთვის არის ის, რომ წამოვიდა ისეთი ფორმები ტუბერკულოზის, რომელიც იმ ძირითად სამკურნალწამლო საშუალებებზე გამძლეა და ამას რეზისტენტული ტუბერკულოზი ეწოდება. ამაზე ალბათ მერე მოგვიანებით. და ხომ არის ის მიზეზი, ჩვენ ხოთაშოს ქონდა ამაზე ამ თემაზე საუბარი, რომ უმისამართოდ და ზოგჯერ საჭიროების გარეშე იყენებენ ანტიბიოტიკებს. გეთანხმებით, აბსოლუტურად სწორია. თუმცა ტუბერკულოზთან მიმართებაში, ტუბერკულოზ თვითონ სხვა პრეპარატი ვერ მოერევა, თუ არასწორედ ის ტუბსაწინააღმდეგო მედიკამენტები, რომლებიც ამჟამად მსოფლიოში ცნობილია. ეს არის პირველი რიგის ძირითადი მედიკამენტები, ეს არის იზონიაზიდი, რიფამპიცინი, პირაზინამიდი და ეტამბუტოლი და შემდეგი უკვე მეორე რიგის მედიკამენტები, ამასაც ალბათ მოგვიანებით მე ახსნით. სწორედ იმ გამძლე რეზისტენტული ტუბერკულოზის სამკურნალოდ, რომლებიც სამწუხაროდ ამ ეტაპზე არსებობს მთელს მსოფლიოში და საქართველოშიც. მე აი წამოვიღემ მონაცემები სპეციალურად გადაცემისთვის, რომ მოსახლეობისთვის
და ჩვენი მსმენელისთვის მიმეწოდებინა. 2015 წელს ჯერ საქართველოს, მოდით მსოფლიოზე ვისაუბროთ ჯერ და შემდეგ საქართველოში რა ხდება. 2015 წელს მსოფლიოში 10.4 მილიონი ადამიანი დაავადდა და 1.8 მილიონი გარდაიცვალა ტუბერკულოზით. დამარცხებით საკმაოდ შემაშფოთებელი ციფრებია. ტუბერკულოზით განპირობებული სიკვდილის შემთხვევათა 95% მოდის დაბალი და საშუალო შემოსავლების მქონე ქვეყნებში და სამწუხაროდ ჩვენც ამ ქვეყნების სიაში შევდივართ. 2015 წელს მსოფლიოში სავარაუდოდ 1 მილიონი ბავშვი დაავადდა ტუბერკულოზით და აქედან 170,000 ბავშვი გარდაიცვალა. ასეთი მონაცემიც არსებობს, რომ ყოველ წამში მსოფლიოში ერთი ადამიანი ინფიცირდება ტუბერკულოზით. ტუბერკულოზი საკმაოდ მწვავე პრობლემა გახლავთ. ეხლა მოგახსენებთ საქართველოში რა მონაცემები გვაქვს. 2015 წელს საქართველოში ტუბერკულოზთან ბრძოლის სახელმწიფო პროგრამის მონაცემებით დარეგისტრირდა 3611 შემთხვევა, რამაც შეადგინა 97 შემთხვევა 100,000 მოსახლეზე. მათ შორის 2622 ახალი შემთხვევა და 999 წარსულში ნამკურნალების შემთხვევა. ეს ტუბერკულოზისთვის ეს დიდი ციფრები. საკმაოდ დიდი ციფრები გახლავთ. საქართველოში ბავშვთა მოსახლეობის 2016 წელს 20 ახალი შემთხვევა იყო ბავშვთა ასაკში 100,000 მოსახლეზე. ესეც საკმაოდ დიდი ციფრი არის. იცით, ეს ციფრებში გამოსახული თითქოს არაფერია, მაგრამ წარმოიდგინეთ იმ მშობლისთვის, ვის ის ბავშვიც ავად არის, ეს ხომისთვის 100% გამო. საკმაოდ სერიოზული. დიახ, დიახ. და ხანგრძლივი მკურნალობა, დიახ. ესე იგი პრობლემა, რომელიც საქართველოში არსებობს ეს. დიახ. და მიუხედავად იმისა, რომ ყველა ახალშობილი აცილებელია BCG ვაქცინაციით. ყველა ახალშობილს ჩატარებული აქვს BCG ვაქცინაცია. ჩდება კითხვა, რა არშვილის ვაქცინა ეს BCG ვაქცინა და იმისთვის რომ გავერკვეთ ამაში, ჯერ უნდა ვიცოდეთ რა არის ტუბერკულოზი, ხოლო რომ დავიწყოთ გავერკვეთ რა არის ტუბერკულოზი, მოდი დავიწყოთ თვითონ საფუძვლი და როგორ ებრძვის ორგანიზმი ნებისმიერ ბაქტერიას. კარგით. რა სისტემებით რამეთქოთ. მოდით ტუბერკულოზზე ვისაუბროთ. რა არის ტუბერკულოზი? ტუბერკულოზი გახლავთ ინფექციური დაავადება, რომელიც აეროვანი გზით გადაეცემა ფილტვის ღია ფორმით დაავადებული პაციენტისაგან. ესე ყოფილა ორი, მე ამასილად დავუკვირდი ამ გამოთქმას. აეროვანი გზით და აერწვეთოვანი. ეს არის აეროვანი გზით გადამცემი დაავადება. რა ხდება? დაავადებული პაციენტი შეიძლება ასე ითქვას, დიახ. დაავადებული პაციენტი, ფილტვის ტუბერკულოზით დაავადებული პაციენტი, ჩვენ ვეძახით MGB დადებით შემთხვევას, ანუ ღია ფორმის ტუბერკულოზი. ეს არის ისეთი შემთხვევა, როდესაც პაციენტი ახველებს და მის აი ამონახველში, ასე ვთქვათ, ჰაერში ამოიფრქვევა ეს მიკობაქტერიები, რომლებიც გაუნიავებელ შენობაში, შეწონილ მდგომარეობაში, გარკვეული ხნის განმავლობაში ინახება. შეწონილ მდგომარეობაში ჰაერში. ანუ ეს თითქოს აეროზოლის სახით გამოიტყორცნება ჰაერიდან, უკაცრავად სასუნთქი გზებიდან და ეს ჰაერში არის და იქ სადაც განიავება არ ხდება, დიახ, და სადაც განიავება არ ხდება შენობაში, ძალიან დიდი შანსია იქ დაავადების. ანუ იქ მოყოფი პაციენტები, ადამიანები უკვე რისკის ჯგუფს წარმოადგენენ დაავადების. ეს პასუხისმგებლობაზეა დამოკიდებული იმ ადამიანისა, რომელიც დაავადებულია ტუბერკულოზის ღია ფორმით და რა საკვირველია და ეს კიდევ ერთი მესიჯია იქით, რომ თუ გინდა ჩვენ პროფილაქტიკა და თავი დავიცვათ ამ დაავადებისაგან, ძალიან ხშირად განიავება უნდა მოხდეს შენობების აუცილებლად. საერთოდ მიკროორგანიზმს, იმ მიკობაქტერიას, რომელიც ტუბერკულოზს იწვევს, ძალიან კარგად ერევა მზე. ანუ იქ სადაც მზეა, ტუბერკულოზით დაავადების შანსი ძალიან დაბალია. ტუბერკულოზის გადაცემა ხდება მჭიდრო კონტაქტის შედეგად. ჩვენ მჭიდრო კონტაქტს რას ვეძახით? ანუ ერთ ჭერს ქვეშ მცხოვრებ ადამიან. ანუ გადამდება ხდება უფრო ხშირად ოჯახის წევრებს შორის. ჩაკეტილ სივრცეში. დიახ, სწორედ მაგის გვამინდოდა ახლა. სკოლებში, საბავშვო ბაღებში, მომოზრდილები, სადაც არის ჩაკეტილი სისტემა და არ ხდება აბსოლუტურად გეთახმები. მე მაგალითად დაკვირვებული ვარ, რომ აი რომ შეხვალ საბავშვო ბაღში ან შეხვალ კლასში თითქოს ეშინიათ, არანი. დიახ, რა ხდება? ზამთარში ეშინიათ, რომ არ გაცივდნენ და არანიავებენ. ეს კიდევ პირიქით ხელს უწყობს ამ შემთხვევაში ჩვენი დაავადებისა. ნებისმიერი ინფექცია
სამუშო ბაღის ხელმძღვანელობა უნდა რა საკვირველია გეთანხმებით ეს არა მარტო ტუბერკულოზის გადაცემის დიდი შანსია არამედ ნებისმიერი აეროვანი გზით გადამცემი დაავადებების გავრცელების ძალიან დიდი შანსია ია მე ასეთ კითხვა დაგისვი როგორ ერთვის თვითონ ორგანიზმი ნებისმიერ ბაქტერიას არა მხოლოდ ტუბერკულოზის არამედ სხვა ბაქტერიას ორი გზა არის ამ ორი სისტემით დიახ ანუ აგენტი რომელიც შეულებიო და ადგილობრივი უჯრედული იმუნიტეტი დიახ ანუ გამომწვევი, როდესაც მოხდება ორგანიზმში, ну სასუნთქი გზებით, ხო? სასუნთქი გზებით აქ ხაზი მინდა გაუსვა, რომ აუცილებლად ცხვირით უნდა ვისუნთქოთ. იმიტომ რომ ცხვირის ღრუში ჩვენ წინა გადაცემაშიც ვისაუბრეთ ამაზე, რომ ცხვირის ღრუში არის წამწამები, ცხვირის ღრუს ლორწოვანი ამოფენილი არის. თვითონ ლორწოვანი შეიცავს დამცავ სუბსტანციებს, რომლებიც გარკვეულწილად აუნებლებს აი ამ გამომწვევების ანტიგენურ ბუნებას. ჰაერით მოხვედრილი ჰაერში შეწონილი ბაქტერია მოხვდება ორგანიზმში, ну რა, პირველი შეხვედრა ხდება ფილტვში, ხო? ფილტვის ქსოვილში, ალვეოლაში, სადაც შეიჭრება უჯრედში. აი ამ შეჭრის მომენტში ხდება გამომუშავება, ეგრეთ წოდებული უჯრედოვანი იმუნიტეტის ამუშავება და უჯრედში მყოფი აი ეს T უჯრედები ცდილობენ აი ამ არაძლევენ გამრავლების საშუალებას. ეს არის ადგილობრივი უჯრედული იმუნიტეტი, დი. და ტუბერკულოზის დროს სწორედ ეს ადგილობრივი უჯრედული იმუნიტეტი წამყვანი არის, მაგრამ გარდა ამისა და გარდა ამისა აუცილებელია იმუნიტეტის სტატუსი ორგანიზმს ჰქონდეს გარკვეულ დონეზე, რომ ანუ ჯანმრთელობა და გამძლეობა აუცილებლად, დიახ. მე ხარ ასაკეთებს ბეცეჟე ვაქცინაცია თუ კი მაინც აგეს თუ სხვა რაღაცა გვიწავს ადგილობრივი უჯრედული იმუნიტეტიო და ეს წყლულოვანი ფუფხი მერე ბავშვის მოგახსენებთ რა არის თვითონ ბეცეჟე ვაქცინა. ბეცეჟე ვაქცინა გახლავთ. ეს არის ცოცხალი ვაქცინა, ატენუირებული ვაქცინა, რომელიც ახალშობილებში შეყავთ მხარზე დაბადებიდან 3-5 დღეში. ეს აუცილებელია. თუ რამე უკუჩვენება არ არსებობს, ყველა ახალშობილი უნდა აიცრას ამ ვაქცინით. რას აკეთებს ეს ვაქცინა? ჯერ მინდა გითხრათ, რომ ტუბერკულოზი არსებობს, ფილტვის ტუბერკულოზი ძირითადად წამყვანი ფორმა გახლავთ და არსებობს ფილტვგარეშე ტუბერკულოზი. ეს არის გულმკერდში და ლიმფური კვანძების ტუბერკულოზი, ეს არის პლევრიტი, ეს არის ნებისმიერი ორგანოს ტუბერკულოზი, რომელიც ადამიანს აქვს. და აი სწორედ ეს ბეცეჟე ვაქცინაცია ბავშვს, ახალშობილს და ბავშვებს იცავს იმ ძალიან ძიმე ფორმის საშიშ დაავადებებისაგან, როგორიც არის მილიარული ტუბერკულოზი და როგორიც არის მენინგიტი. ტუბერკულოზური მენინგიტი და სწორედ ეს დაავადებები ასოცირდება სიკვდილობასთან ერთ წლამდე ასაკის ბავშვებში. ესე იგი, თუ აი ამ ბეცეჟირების შედეგად წარმოიქმნება ორგანიზმში ანტისხეულები და ასოცირდება იმუნიტეტი, რომელიც აი ამ საშიში სიცოცხლისათვის საშიში ტუბერკულოზის ფორმით დაავადებული ბავშვებისაგან ბავშვებს იცავს აი ამ დაავადებისაგან. ანუ ანტისხეულები ვერ იცავს ადამიანს ტუბერკულოზისაგან, მაგრამ ბეცეჟირებას არ აქვს დავალება დაიცვას ორგანიზმი ტუბერკულოზისაგან, აქვს დავალება დაიცვას აი ამ მხოლოდ ერთ წლამდე ასაკის ბავშვებისთვის. ბეცეჟეს შემდეგ უკვე აღარ აქვს მოქმედება, ვეღარ მოქმედებს უკვე მისი გარკვეულწილად ამოწურავს აი ამ პერიოდს და შემდეგ უკვე საუკეთესო შემთხვევაში ბავშვის რეტიკულო ენდოთელიარული სისტემა ისეა მოწყობილი, რომ თუ არ არის ექსპოზიცია ძალიან ხანგრძლივი და ბავშვის იმუნიტეტი არ არის დაქვეითებული, როგორც წესი ტუბერკულოზი არ უნდა დაემართოს. ია ზარი გვაქვს ეთერში. ორი ზარია, მოდით ჩავიწეროთ ორივე ზარი. პასუხოთ შემდეგ გისმენთ პირდაპირ ეს ზარი. გამარჯობა, განსაკუთრებით ქალბატონია, მინდა თქვენ კითხოთ. აი ჩემს მეგობარს არ არის ახალგაზრდა, საკმაოდ 80 წლის გადაცილებული ქალბატონია. დილაობით აწუხებს ხველა, ხველა კი არა, ნახველი აწევა ყელში, უნდა მოიშოროს. ცხვირიდანაც აქვს გამონადენი, მაგრამ იმდენი არა. აი ეს ორი ფაქტორი აქვს.
ამის გარდა სიცხეს რომ უზომავ ხოლმე 36-ზე მეტი არასოდეს არ აქვს. აი რას შეიძლება, საიდან შეიძლება იყოს ეს ქვედანახველი ყელიდან და რას უნდა მიმართოს რომ დაწნარდეს რომ ეს ტუბერკულოზი არ არის. Კარგი პასუხად გაბატონო, იყავით რადიოსთან, არ მოშორდეთ. გისმენთ მეორე მსმენელი თუ შეიძლება. აი, მე იცით, გამარჯობა. ჩვენი ახლობლის ბავშვს 14 წლისაა მათო. და ემართა თვალის ტუბერკულოზი. აი, ამ ოჯახში ძალიან ბევრი ბავშვია და გადამდებია თუ არა ეს დაავადება. დიდი მადლობა, თვალის კულტი. გიპასუხებთ ეხლავე. პირველი შეკითხვიდან დავიწყოთ, ხო? 80 წლის ქალბატონს. იცით რა, ამ შეკითხვას რომ ვუპასუხოთ, მოდით ტუბერკულოზის ნიშნები ვთქვათ ძირითადად რა. ხასიათებს და გარკვეულწილად პასუხიც გაცემული იქნება ამ როგორც 80 წლის ქალბატონს ეს სავარაუდოდ ალბათ უფრო ასაკობრივია, მაგრამ მოდით ნახოთ რა არის ტუბერკულოზის ნიშნები. ტუბერკულოზი დაავადებულ ტუბერკულოზე რომ ეჭვი შევიტანოთ, პაციენტს უნდა აღენიშნებოდეს ხველა, გახანგრძლივებული ხველა, დაახლოებით 2-3 კვირის განმავლობაში. გაურკვეველი გენეზის დაავადების მორჩენიდან, თქვა გაციების მორჩენიდან 2-3 კვირა გრძელდება ხველა. აი, უმიზეზოდ არის ხველა. შეიძლება იყოს მშრალი ხველა, შეიძლება იყოს პროდუქტიული, შეიძლება იყოს, მაგრამ მარტო ხველი ჩვენ ტუბერკულოზის დიაგნოზს ვერ დავსვამთ. უნდა იყოს აგრეთვე აუცილებლად გარკვეული, ესა, გაურკვეველი მიზეზის გამო ტემპერატურა. ჩვენი საყვარელი ტემპერატურა გახლავთ 37 და 2, 37 და 3. ჩვენ სუფებრილურ ტემპერატურას ვეძახით აი ესე. ტუბერკულოზისთვის საყვარელი ტემპერატურა ეს გახლავთ. აგრეთვე ტკივილი, დაბალი სიცხეები, ტკივილი გონკერდის არეში, სუნთქვის დროს, წონაში კლება, უმადობა, აი ყველა ეს ერთად ეჭს გვაძლევს ტუბერკულოზზე. მაგრამ ის რომ ქალბატონს, 80 წლის ქალბატონს დილაობით რაღაცა ჩახველება აქვს და არასრულფასოვანი სუნთქვის შედეგია, მაგრამ მცირე რაოდენობის ნახველი ეს ნიშნავს რომ ხდება ჩამოფცქნა ლორწოვანის, რომელიც ეს ბუნებრივია, უნდა გათავისუფლდეს, არ შეეშინდეს ნამდვილად აქ ტუბერკულოზი არ იქნება. მეტუმეტეს ტემპერატურაც არ არის ისეთი რომ და სხვა ისიც არ არის. და მეორე ახლა 14 წლის გოგონას აქვს თვალის ტუბერკულოზი და გადამდებია თუ არა. კარგით. მოდით ვისაუბროთ რა შემთხვევაშია ტუბერკულოზი გადამდები. ტუბერკულოზი არის გადამდები ფილტვის ტუბერკულოზი დაავადებული ადამიანი, რომელიც გამოყოფს მიკროორგანიზმს ჰაეროვანი გზით ხველის შედეგად. გადამდები არის მხოლოდ ფილტვის ტუბერკულოზით დაავადებული პაციენტი, ღია ფორმით დაავადებული პაციენტი. ასე რომ მას შეუძლია მშვიდად იყოს რომ გადადება. ტუბერკულოზის გადადება ხელის ჩამორთმევით, ჩახუტებით, აგრეთვე პირადი მოხმა ჰიგიენის ნივთებით, პირადი მოხმარების ნივთებით, როგორც წესი არ გადადის. არც ღია ფორმის ტუბერკულოზი ასე არ გადადის. ღია ფორმის ტუბერკულოზი გადაეცემა მხოლოდ აეროვანი გზით. და თუ ბესეჟირებაზე ვსაუბრობთ. დიახ, ბესეჟი ვაქცინაზე. ხო. ახლა გავაკეთე ერთხელ, ხო? ერთხელ კეთდება ახალშობილობის პერიოდში. და უნდა განმეორდეს თუ არა რაღაც პერიოდის შემდეგ. ძალიან კარგი შეკითხვა. გავაკეთეთ ბესეჟი ვაქცინაცია, ჩაუტარეთ ახალშობილს. ორი 4 დღეებში. იმიტომ რომ არ მოხდეს შემდეგ დაინფიცირება. რაც შეიძლება სწრაფად უნდა გაკეთდეს. დიახ, თავიდან ასაცილებლად. დიახ. გავაკეთეთ ბესეჟე ვაქცინაცია და 2-4 თვის შემდეგ ვითარდება პასუხი. აი ამ ვაქცინაზე. დიახ. აი ამ ვაქცინაციის ადგილზე თუ კარგად არის ჩატარებული ვაქცინაცია, ამ ადგილზე ვითარდება ჯერ პატარა ბუშტი, შემდეგ ეს ბუშტი თითქოს ივსება ხაჭოსებური მასით და ქერქს იკეთებს. არავითარ შემთხვევაში დედამ ეს ჩვეულებრივი მოვლენა, ეს არის ბუნებრივი, ეს აუცილებლად უნდა განვითარდეს. არ ხელი არ უნდა მოკიდოთ, არ შევეხოთ. ჩვეულებრივი სიყოს. არაფერი არ უნდა. ის თავისით ჩამოიწქნება. არ გაზიანდება, ჩვენ არ უნდა გავაღიზიანოთ. და ის თავისით ჩამოიწქნება. შეიძლება ბავშვობან ჩვეულებრივად დაბას ნუ შევეხებით, ოღონდაც არ შევეხოთ, არ გავაღიზიანოთ და ის არ ჩამოუფცქნათ. თავისით არაფერი უსვამენ. არაფერი არ უნდა. პრეკოციც აყრია და მიგიახშირათ. არაფერი არ უნდა. ის თავისით ჩამოიწქნება, ეს კარგია, ეს არის პასუხი
აი ამ ორგანიზმმა დაიცვა უკვე თავი. ანუ ის იმ ძიმე დაავადებისაგან თავისი დაუპირისპირდა იმ ადგილზე. იქ ვითარდება კელოიდი და რაც უფრო კარგად არის გამოხატული ეს ნაწიბური კელოიდი, მით უფრო კარგი პასუხია ჩვენ მეძახებია. ესე იგი თუ გაჩნდა ნაწიბური კარგია და თუ არა თუ არ გაჩნდა ნაწიბური, ეს ნიშნავს რომ ან არასწორად იყო ჩატარებული გაკეთებული, ანუ იქ ტექნიკა რაღაცა დაირღვა, ან თვითონ მასალა, რაც ძალიან ეჭვმეპარება რომ არ იყოს, როგორც წესი ყოველთვის ხარისხიანია ხოლმე, აი ეს ორი შეიძლება იყოს მიზეზი ამისი. და როგორ უნდა შევამოწმოთ ახლა თქვათ არ გაჩნდა ნაწიბური და ბავშვს მაინც აქვს არ გაჩნდა ნაწიბური, დიახ, თუ დაუშვათ არ გაჩნდა ნაწიბური. ამის შემდეგ აუცილებლად ბავშვს უნდა ჩაუტარდეს მანტუს სინჯი. გაუკეთდეს. თუ მანტუს სინჯი არის უარყოფითი, სასწრაფოდ უნდა გაკეთდეს განმეორებითი ბეცეჟირება, რაც შეიძლება სწრაფად. ესე იგი მანტუს სინჯის დროს არ გამოიხატება არც შეცითლება, იქ რაღაც სანტიმეტრები. დიახ, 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 5 მმ-ზე ნაკლები უნდა იყოს. უარყოფითი, ანუ არ უნდა გამოჩნდეს არაფერი, ვაქცინა რეაქცია არ უნდა იყოს, ან უნდა იყოს 5 მმ-ზე ნაკლები. ეს ხართ ახლა რომ ჩვენ ეს მანტუს რეაქცია კანქვეში ნემსით შეყავთ რა? ეს კანში. კანში, ეს აუცილებლად კონში კეთდება. კონში არა, ეს კეთდება კანში. წინა მხარს ეს არის არ კეთდება ვერტიკალურად. ეს არის წინა მხარზე, შუა მესამედში 35 გრადუსიანი დახრილობით შედის ნემსი კანში და ხდება 0.1 მილილიტრის შეყვანა. ამას ვია კანქვეში? კანში. კანში. კანქვეში სხვა არის, დიახ. ეს არის აუცილებლად კანში და აი ამ ბეცეჟი მანტუს სინჯის შემდეგ პაციენტს ვეუბნებით რომ 48-72 საათის შემდეგ აუცილებლად პასუხი უნდა წავიგოთ. ამიტომ კეთდება მანტუს რეაქციაზე სინჯი ყოველთვის პარასკევს, რომ შემდეგ გაივიდეს. შაბათს არ კეთდება. დანარჩენ დღეებში შესაძლებელია. მე შაბათი კვირა და ორ შაბათს არის პასუხი. პასუხი არის ან დადებითი, ან უარყოფითი. ეხლა რომელია კარგი, დადებითი თუ უარყოფითი პასუხი? კარგით, მოდით ვთქვათ, რა არის დადებითი და რა არის უარყოფითი პასუხი. თუ ბავშვი არის ბეცეჟირებული და მანტუს სინჯი, ჯერ ვთქვათ რა განვითარდება მანტუს ადგილას. აქ შეიძლება განვითარდეს სიცილე, რომელსაც ჩვენ ჰიპერემიას ვეძახით, აქ შეიძლება განვითარდეს ბუშტუკი, შეიძლება დანეკროზდეს, უამრავი რამ შეიძლება განვითარდეს. როგორც წესი ვითარდება ხოლმე ინდურაცია, ჩვენ ამას ვეძახით შესქელებულ ადგილს. ანუ უნდა გაიზომოს არა გაწითლებული ადგილი უხეშათოდ, არამედ აი შემაგრებული, შემკრივებული ადგილი. ეს თითით კარგად მოისინჯება, მოიხაზება კალმით და შემდეგ გამჭვირვალე სახაზავით ხდება ამის სიტუაცია. კალმით რატომ იხაზება? ახლა მე ესეც წავიკითხე. თურმე შეიძლება ეს გამჭვირვალე სახაზავით დაადო? აბსოლუტურად სწორია. კანი და ზუსტად, ამიტომ როდესაც შემოხაზულია, შემდეგ კი ემისი გაზომვა ხდება. თუ განსარკენ სახაზავით. სახაზავით, გამჭვირვალე სახაზავით. თუ აი ეს ინდურირებული ადგილი არის 5 მმ და ნაკლები, ეს ნიშნავს რომ აქ გვაქვს უარყოფითი რეაქცია. ანუ აქ საშიში არ არის და ეს მანტუს სინჯი მოდით აქვე ვთქვათ რომ გამოიყენება ლატენტური ტუბერკულოზის ინფიცირების გამოსავლენად. ამ შემთხვევაში პაციენტი თავისუფალია. აქ არა გვაქვს აქ ადგილი ინფიცირების. კი. თუ არ გაწიკდა ადგილი. თუ არ გაწიკდა იმ სანტიმეტრზე მეტად. კი. კი ბატონო. თუ დადებითია პასუხი? თუ პასუხი არის დადებითი, ამშემ ანუ 5 მმ-ზე მეტი არის ბეცეჟირებულ ბავშვებში და 10 მმ-ზე მეტია არაბეცეჟირებულ ბავშვებში, მაშინ აუცილებლად უნდა გავაგრძელოთ კვლევა. თუ იქ არის ის ჩივილები, რომლებიც ჩვენ ზემოთ ჩამოთვალეთ, რომ იქ არის გახანგრძლებული ხველა, დაბალი ტემპერატურა, სუფებრილური, დიახ, არის უმადობა, ბავშვებში ხშირად არის წონაში კლება, რაღაცა უხასიათო, დედა ამბობს, რომ ბავშვი რაღაცა განსხვავებულად აღარ ისე არ თამაშობს, რაღაცა გაღიზიანებულია. თუ ეს ჩივილები არის, აუცილებლად უფრო ღრმა კვლევებს უნდა მიმართოთ. ამ შემთხვევაში პაციენტი აუცილებლად უნდა პაციენტმა უნდა მიმართოს ფტიზიატრს, იქ მოხდება გულმკერდის რენტგენოგრაფიული კვლევა და თუ საჭირო იქნება უფრო ღრმა კვლევები დიაგნოზის დასადგენად. მე ახლა აქეთ ვიყავს ჩემი საუბარი, ჩვენ ბეცეჟირებაზე ვლაპარაკობდით, რომ თუ არ არის ბეცეჟირებაზე ნაწიბური გაჩენილი და არც მანტუზე გაკეთდა შემდეგ, ნუ შემოწმდა და უარყოფითია რეაქცია. ეს ის არ არის ხო მანტუზე არის რეაქცია. ასეთ შემთხვევაში უნდა გამეორდეს ბეცეჟირება? თუ ბა
ბავშვი წლამდე ასაკშია, მანტუს სინჯის შემდეგ რაც შეიძლება სწრაფად უნდა განმეორდეს ბეცეჟირება. თუ არა და 6 წელს ასაკში? ხო, თუ როგორც წესი აღარ კეთდება, აღარ კეთდება. თუ არ არის რეაქცია მანტუსზე, აღარ კეთდება, აღარ კეთდება. თუ ბავშვი კონტაქტში იმყოფება ტუბერკულოზით დაავადებულ პაციენტთან, მაშინ აუცილებლად მას მიუხედავად იმისა, მანტუს სინჯი როგორია, აუცილებლად პროფილაქტიკის თვალსაზრისით უნდა ჩაუტარდეს იზონიაზიდით 6-თვიანი პროფილაქტიკური მკურნალობა 5 წლამდე ასაკის ბავშვებში, ხოლო აი ინფიცირებულს ასაკის მიუხედავად აუცილებლად უნდა ჩაუტარდეს ჯერ ტესტირება, არის თუ არა ტუბერკულოზი, ღრმა კვლევები უნდა ჩატარდეს და თუ არ არის იქ ტუბერკულოზი, პროფილაქტიკა იზონიაზიდით აუცილებლად. გისმეთ ორი ზარი გვაქვს ეთერში, პირდაპირ ეთერში ბრძანდებით. დასვით შეკითხვა. ალო? ალო. დია. მოგესალმებით, გენერალ და მინდა გითხრათ. ახლობლის ბავშვი არის 8 წლის. სასწაულად ორჯერ ავადმყოფა ფილტვების ანთებით, გაზაფხულის პირას და ზამთრის პირას და გაზაფხულზე. დია. ახლა მაინტერესებს, რამდენად საშიში ასეთი ხშირი ფილტვების ანთება და ხომ არ შეიძლება ის უფრო რთულ დაავადებაში გადაიზარდოს? მადლობა ზარისათვის და კიდევ ერთი ზარი გვაქვს არა? ალო? შენ გამარჯობა. წინა სკოლებში ბავშვებს უკეთებდნენ მანტუს სინს. ახლა აღარ კეთდება და რა არის ამის მიზეზი? მადლობა. კარგი, დიდი მადლობა ზარისათვის. ესე იგი, ხშირი ავადობის ათება ხო არ გამოიწვევს გართულებებს, კიდევ რაიმე დაავადებებისა და ალბათ ტუბერკულოზის ნიშნია. ხალხსებს. კი. კიდევ ერთი ზარი გვაქვს, მაგრამ ვთხოვ, თუ გნებოთ ნახოს ბარემ. სასომაში ჩავიწყოთ ეს ზარს. ალო, გისმენთ? გისმენთ? მე ახლა ვარ. დიახ, დიახ, ეთერში ვსაუბრობ. მოგესალმებით. მოგესალმებით. რა მაინტერესებს? აი ახლა თვითონ ხო არ მეწყვის რომ ღია ფორმის ტუბერკულოზი მაქვს. როგორ უნდა გავიგო უცხო კაცმა რომ ესაუბრება იმას ღია ფორმის ტუბერკულოზი აქვს თუ არა? მაგრამ იცით რომ ტუბერკულოზი აქვს. აი არ ვიცნობ, არაფერი პირად შეხვდა. დადგა ჩემ წინ და მესაუბრება, როგორ უნდა გავიგო იმას ღია ფორმის ტუბერკულოზი აქვს თუ არა? აუცილებლად ჩვენ დღეს მოუყვებით იმის შესახებ თუ როგორ უნდა დავიცვათ თავი. ზუსტად აი ამ საუბრის შემდეგ გავცეთ ახლა ამ კითხვებზე და აი ეს მინდოდა თქვენთვის მოგიხო მართლაც როგორ უნდა დავიცვათ თავი. ესე იგი რა, ორჯერ ფილტვების ანთება ხო არ გამოიწვევს რაიმე უფრო გართულებულ მოგახსენებს? მოდით თქვათ ასე, ჩვენ ყველა ინფიცირებულები ვართ ტუბერკულოზის მიკობაქტერით, მაგრამ დაავადება ყველასთან არ ვითარდება. დაავადება არ ვითარდება ყველასთან, იმიტომ რომ მოსახლეობის უმრავლესობას იმუნური სტატუსი აქვს გარკვეულ დონეზე და ინფიცირება რას ნიშნავს, იცით? ორგანიზმში არის მოხვედრილი მიკობაქტერია, რომელიც რაღაც მიძინებულ მდგომარეობაში, მთლიანად მდგომარეობაში, მისი გამრავლება არ ხდება. და ყველანი აქ არიან ეხლა, ხო? კი, რა თქმა უნდა, ისინი არიან მიძინებულ მდგომარეობაში. ელოდებიან, რომ რაღაცა მოხდეს, რაღაცა ისეთი, რომ იმუნიტეტი დაქვეითდეს და გაუჩნდეს შანსი გამრავლების, ადგილობრივი იმუნიტეტის დასუსტებას ელოდებიან, ელოდებიან. ამას რომ შემდეგ ეს განვითარდეს და შემდეგ უკვე როგორც სიწყვეებს გაშლის და თავის საქმეს აკეთებს. ასე რომ ორჯერ ფილტვების ანთება მაინც უნდა გაუფრთხილდეთ. აუცილებლად უნდა გაუფრთხილდეთ. სავარაუდოდ უნდა მიმართოს ექიმს და ცოტა უფრო ღრმა გამოკვლევა უნდა მოხდეს. და გამაჯანსაღებელი. აუცილებლად. რაც შეიძლება ცხოვრების ჯანსაღი წესი გაკაჟება. ყובה სწორი. დიახ. და განიავებულ შენობაში ყოფნა რაც შეიძლება ხშირი განიავება იმ შენობაში სადაც იმყოფება. წინა სკოლებში მანტუს მეც მახსოვს, მაგრამ ეს მანტუსაც რა არისო? ის იყო სხვა სახელი ქვიოდა. პირკე, პირკეს, კი, პირკეს აღარ მართავდა. პირკეს სინჯე ქვიოდა ალბათ. პირკეს სინჯე ერქვა, დიახ, დიახ. და მანტუს ალბათ კეთდებოდა, ხო, მანტუ აღარ მახსოვს, მე პირკე მახსოვს. მაგრამ ეხლა ჩვენ სკოლებში ასეთი სინჯები აღარ ტარდება. მაგრამ მე დავიკითხე რა, მაგალითად უკრაინაში ვალდებული არიან, რომ წელიწადში ერთხელ ეს სინჯი ჩაუტარდეს ბავშვებს. ჩვენი ეროვნული პროგრამა, ტუბერკულოზთან ბრძოლის სახელმწიფო პროგრამა, არ ითვალისწინებს რუტინულად აი ამ ტესტების ჩატარებას. ტესტების ჩატარება ხდება მხოლოდ იმ შემთხვევაში, თუ პაციენტს
აქვს კონტაქტი, ანუ გამოვლენილი პაციენტის გარშემო მყოფი ყველა ადამიანი აუცილებლად უნდა იქნეს ტესტირებული მანტუს სინჯით. დიახ, მანტუს სინჯით. იმ შემთხვევაში თუ დადებითი სინჯი გამოვლინდება და განსაკუთრებით და პატარა ასაკის ბავშვები, 5 წლამდე ასაკის ბავშვები, ისინი აუცილებლად გაივლიან პროფილაქტიკურ მკურნალობას 6-თვიანი იზონიაზიდით. ხოლო დანარჩენი მოსახლეობა აუცილებლად დაკვირვების ქვეშ თვითონ უნდა დაუკვირდნენ ხომ არ არის ის ნიშნები, რომლებიც ჩვენ ზემოთ ჩამოვთვალეთ. ანუ ყველა კიდევ ერთხელ ვიმეორებ, უმიზეზოთ ტემპერატურა, დისკომფორტი გარკვეულწილად, ოფლიანობა, თუმცა ყველა ეს კომპონენტი ცალკეული აღებული არ არის აუცილებელი ტუბერკულოზისთვის, მაგრამ კომპლექსში ყველა ეს გარკვეულწილად გვაძლევს რაღაც მას მინიშნებას, რომ ხომ არ არის აქ ტუბერკულოზი. ია, აი ჩვენი საუბრის შემდეგ შეშინებულმა მსმენელმა დაგვირეკა, როგორ გავიგობე ქუჩაში ადამიანი, რომელიც მელაპარაკება ახველებს, მგონია რომ სურდო აქვს, ხომ არ არის დაინფიცირებული და ხო არ გადამედება ჰაერით ეს ტუბერკულოზი. მართლაც ეს ტუბერკულოზის ჩხირები დაფრინავა ყველგან ჩვენ გარშემო და როგორ გადაურჩეთ მათ? აი სამი ხერხია: გავაძლიეროთ ადგილობრივი იმუნიტეტი, ეს არის ზოგადად ჩვენი ჯანმრთელობა, რომელიც დამოკიდებულია ცხოვრების წესზე, ჩვენ ამაზე ვისაუბრეთ. BCG ვაქცინით გამოვიმუშაოთ ანტისხეულები სიცოცხლისათვის საშიში ტუბერკულოზის ფორმებისაგან თავის დასაცავად, ესეც ამბატობს ალბათ უკვე თავის დროზე გაკეთებულია. და მესამე არის ტუბერკულოზის ჩხირისაგან გარემოს დაცვა. დიახ. მე მინდა ბატონო, იცით რა, ამას ჩვენ დაველაპარაკეთ, მაგრამ ბატონს რომ უპასუხოთ, მოდით ვილაპარაკოთ პასუხის გებლობაზეც იმ ადამიანებისა, რომლებსაც ხშირად ამბობენ, რომ არის ავად არის ეგოისტურად იქცევა. გამიგია ხალხში მე ეს საუბარი. მე მეცაც გეტყვით, უკვე მიღებულია კანონი ტუბერკულოზის შესახებ, რომელიც ითვალისწინებს იქ უამრავი პუნქტები არის და ითვალისწინებს არამარტო დაცვას, გარშემო მყოფი პირების დაცვას, არამედ პასუხისმგებლობას ტუბერკულოზით დაავადებული პირისა, რომელმაც იცის, რომ ტუბერკულოზი აქვს და არ მიმართავს ტუბ საწინააღმდეგო დაწესებულებას. იქ უამრავი პუნქტები არის. მე მინდა ის მამაკაცი, რომელმაც დაგვირეკა, დავამშვიდო, რომ თუ კი ასეთი პაციენტი მას გარეთ, ანუ არაშენობაში ხდება, მის განდასნებოვნება ძალიან ნაკლებად სავარაუდოა. საშიში არის დასნებოვნებულ პაციენტებს გარეთ არც თვითონ სამედიცინო დაწესებულება არ უშვებს. ვიდრე არ მოხდება მათი აბაცილირება, ისინი არიან იზოლირებულები და იმყოფებიან ტუბ დაწესებულებაში. ეს აუცილებელი პირობა გახლავთ ინფექციის, რომ ავიცილოთ ინფექციის გავრცელება თავიდან. და გარდა ამისა, მე ადრეც წამიკითხავ ფოტოშორის ასეთი ადრე ბროშურებიც იყიდებოდა და ვრცელდებოდა მოსახლეობაში ტუბერკულოზის, რომ გაეცნოთ ტუბერკულოზი ადამიანებისათვის, რომელშიც წერა თავის დაცვის საშუალებები, მაგრამ ის მოვალეობებიც ეცერა, რომელიც დაავადებულმა აბსოლუტურად გეთანხმები. ანუ მას უნდა აუცილებლად ნიღაბი ეკეთოს და ეს ნიღაბი გარდა ამისა, ცუდი სიტყვა ხომ, გადაფურთხება როგორ უნდა თქოს სხვანაირად, არ იცი, გარემოში არ აქვს უფლება რომ თავისი ნერწყვი აბსოლუტურად გეთანხმები. სტაციონარშიც კონტამინაცია ხდება ამ გამოყოფილ თავისი კონტეინერი, რომელშიც და ეს კონტეინერის გარკვეული წესით უნდა ნადგურდებოდეს. აუცილებლად გეთანხმები თამაში. ავატყოფოებში აუცილებლად. დიახ, ანუ ტუბერკულოზის ღია ფორმით დაავადებულ პაციენტს აუცილებლად უნდა ქონდეს ნიღაბი, უნდა ეკეთოს აუცილებლად ნიღაბი და ეს ნიღაბი აუცილებლად დღის განმავლობაში რამდენჯერმე უნდა იცვლებოდეს. ნიღბის გაკეთება იცავს გარშემო მყოფებს გარკვეულწილად. Ну, ძირითადად ამ შემთხვევაში ჩვენ საუბარი გვაქვს ალბათ მეტ პერსონალზე, ვისთანაც არა მარტო მეტ პერსონალი, გარშემო ხავად მოსულ ახლობლებს აუცილებლად. ზოგიერთი პაციენტი, დიახ, ზოგიერთი პაციენტი არის შემთხვევები, როდესაც ის ბინაზეა, სახლშია, განსაკუთრებით მაშინ უნდა მკაცრი კონტროლი, აუცილებლად ამ ნიღბების ცვლა და მას განსაკუთრებით პატარა ბავშვებთან ურთიერთობა გარკვეულწილად უნდა აეკრძალოს. და სტაციონარში ნახველების მისვლა გარკვეულ პერიოდში შესაძლებელი და ამ პაციენტებსაც გარკვეულ პერიოდში აქვთ უფლება გასეირნების, ასე ვთქვათ, სუფთა ჰაერზე, იმიტომ რომ სხვა შემთხვევაში გარკვეულ ადგილებში აუცილებლად, აუცილებლად. რამდენი ხანი უწევთ ხოლმე სტაციონარში წოლას? როგორც წესი, აბაცილირება ხდება ერთი თვის თავზე და სწორედ გამომყოფი ფორმებით პაციენტებს თვითონ ჩვენი
პროგრამა ითვალისწინებს ერთი თვის თავზე აუცილებლად ნახველის მიკროსკოპიის და ბაქტერიოლოგიური კვლევის ჩატარებას. ეს აუცილებელია ყველა პაციენტისთვის. და შემდეგ ალბათ ეს პაციენტი კიდევ თქვენი კონტროლის გარკვეულ პერიოდში ვალდებულია აუცილებლად. ჩვენ არ ვთქვით, რომ ტუბერკულოზი ორი სახის არის, არის სენსიტიური ანუ რეგულარული ტუბერკულოზი, რომლის მკურნალობა შედარებით უფრო 6 თვის განმავლობაში ხდება და არსებობს რეზისტენტული მდგრადი ფორმები, რომლებიც რომელთა მკურნალობაც უფრო ხანგრძლივად ხდება. ეს არის 18-20 თვე. გარკვეული პერიოდი, ვიდრე მათი აბაცილირება არ მოხდება, ამ პაციენტების არსებობ ოფნა აუცილებელია სტაციონარში. ია, მოდით კიდევ ერთი ზარია ვუპასუხოთ ამასაც. ია. გისმენთ? გამარჯობათ. ასეთი შეკითხვა მაქვს. ადრე ამბობდნენ, რომ ტუბერკულოზი დაავადებულთათვის ერთ-ერთი მნიშვნელოვანია ყუათიანი კვება. ეხო სხვა სხვადასხვა მიდგომებია და უნდა იკვებებოდეს ტუბერკულოზი დაავადებულთათვის. დიდი მადლობა, დიდი მადლობა. ია, ჩვენ მკურნალობაზე ვსაუბრობდით. კვებაზე გადავიდეთ უნდა აუცილებლად. მაგრამ მოდით დავამთავროთ ჩვენ მკურნალობაზე განსაკუთრებით. მე მინდა ხაზი გავუსვათ ჩვენ ბავშვებზე ვსაუბრობთ დღეს. რა შემთხვევაშია საჭირო ბავშვის მკურნალობა და როგორ ტარდება ეს მკურნალობა თქვენთან ფილტვის დაავადებათა ეროვნულ ცენტრში? უკაცრავად მობილურით გვირეკავეთ. ალო, გასხოთ. ალო, გისმენთ? დიახ. ალო, დიახ, დიახ, ეთერში გზანდები. გამარჯობათ. გამარჯობა. ჩემ ახლობელს აქვს ტუბერკულოზი, უფრო სწორად ალბათ ჰქონდა და მითხრა თებერვალში აფთავებს კლიერად მკურნალობასო. ის საშიშია, რო კონტაქტში მოვიდეს ჩემთან გადამკვეთსონ და ასე შემდეგ. მადლობა. უპასუხოთ. ჩვენ ნაწილობრივ ამას გავეცი პასუხი, მაგრამ რა კი გაუშვით ალბათ, ალბათ თქვენთან გვდავდოთ. თქვენთან არის სხვა დაწესებულებები გარდა ფილტვისა და ტუბერკულოზის დაავადებათა, ტუბერკულოზისა და ფილტვის დაავადებათა ეროვნული ცენტრის გარდა სხვაგან თუ გვდავდობენ კიდევ? დიახ, მოგახსენებთ. და იქაც თუ მოქმედებს ეს სახელმწიფო პროგრამა? ანუ საქართველოში მოქმედებს ტუბერკულოზთან ბრძოლის სახელმწიფო პროგრამა. ეს ეხება ყველა სტაციონარს, ტუბერკულოზის ყველა სტაციონარს და აგრეთვე ჩვენ გვაქვს ქსელი, დისპანსერული ქსელი, სადაც სტაციონარიდან გაწერილი პაციენტები და MGB უარყოფითი, ანუ არაგამომყოფი პაციენტები არიან აღრიცხვაზე და იქ იღებენ მედიკამენტებს. მინდა მოგახსენოთ, რომ სახელმწიფო პროგრამით გათვალისწინებული დიაგნოსტიკა, მკურნალობა და პროფილაქტიკა უფასოა ყველა პაციენტისთვის, საქართველოს მოქალაქეთათვის, საქართველოში ცხოვრების ფლების მქონე ყველა პაციენტის ანალიზები გამოკვლევები, ყველაფერი არის უფასო. დიახ, ყველაფერი არის უფასო. სამსახურებში, სკოლებში დაიშვებიან ის პაციენტები, რომლებიც ეპიდემიოლოგიურად ნამკურნალები და ეპიდემიოლოგიურად საშიშროებას არ წარმოადგენენ. ანუ თქვენ ალბათ, როდესაც თქვენთან მოდის პაციენტი, თქვენ იმ დაწესებულებას, სადაც მუშაობდა ეს ადამიანი, ამას ატყობინებთ აუცილებლად. ეს ყველაფერი ხდება, ეს არის დაავადებათა კონტროლის ეროვნული ცენტრი ჩართულია აი ამ პროგრამაში ჩვენთან ერთად. ბავშვებს არ უნდა ეშინოდეთ იმისი, რომ თქვა არანამკურნალები ბავშვი დაბრუნდება. აი მე თქვენ გეტყვით ერთ ასეთ მაგალითს. თუ დაუშვათ რომელიმე, როგორც წესი ხდება ხოლმე მოზრდილი მოსახლეობის, ესე იგი დაავადებული პაციენტის გარშემო ყველა ადამიანის შემოწმება. მაგრამ თუ კი ბავშვი მაგალითად სკოლაში აღმოჩნდა, რომ არის MGB დადებითი, ხდება ყველა მის გარშემო მყოფი ბავშვის გამოკვლევა, აგრეთვე იმ მასწავლებლების გამოკვლევა, რომლებიც აი ამ კლასში არიან, ამ კლასთან აქვთ კონტაქტი, და აგრეთვე იქ თუ ბავშვი დაუშვადადის სპორტზე ან სადმე, ხო, სადაც შეხება აქვს, იმ კოლექტივების გამოკვლევა აუცილებლად ხდება. ასე რომ მე მინდა დავამშვიდო ჩვენი მსმენელები, რომ თუ კი ერთი შემთხვევა მაინც არის, მის გარშემო ყველა კონტაქტის გამოკვლევა ხდება, და თუ რომელიმე კონტაქტში მყოფი პირის პირი უარსაცხადებს გამოკვლევაზე, აქ უკვე აი ჩვენი კანონი ერთვება და მას უკვე აუცილებლად მოევლება როგორც საჭირო. დიახ, დიახ, დიახ. ქალბატონოა, ბავშვებზე საუბრობთ კიდევ ერთხელ, ჩვენ ტუბერკულოზი ბავშვებში. რა შემთხვევაში უნდა მაინც კიდევ ერთხელ ვთქვით, მაგრამ გამიმეოროთ, რა შემთხვევაში უნდა იეჭვოს მშობელმა და მიმართოს სასწრაფოდ ექიმს? კიდევ ერთხელ ვიმეორებ, რომ ნიშნები, ტუბერკულოზის ნიშნები ისეთივე გახლავთ, როგორც მოზრდილი მოსახლეობის,
ანუ გახანგრძლივებული ხველა, ის დაბალი ტემპერატურა, უმადობა, წონაში კლება, ქცევის შეშობა ამას. აი ბავშვს ჰქონდა რაღაც ვირუსი. იქ არის ლიმფური კვანძები გადიდებული, რაღაც დედას არ მოეწონა დაბანის დროს ხელში მოხვდა რაღაც ლიმფური კვანძი, ან კისერზე დიახ რომ ჯირკვლებს რომ ეძახით, ან იღლის ქვეშ, ან საზარდულის მიდამოში, ან სახსრებში ძალიან ხშირად არის ხოლმე სახსრების დაზიანებაც, ხერხემლის დაზიანებაც ხდება. თუ რაღაცა ნიშანი, ტკივილი, შეშუპება, სიცითლე არის, მაშინ დედამ ყურადღებიანმა დედამ აუცილებლად ექიმს უნდა მიიღო ყურადღებიანი დედის ნათქვამი, რომ როდესაც მე ჩემ ბავშვს კარგად არის ბავშვი, არაფერი არ წუხს, რაღაც არ მომწონს. რაღაც არ მომწონს. ყოველთვის მიმყავს. აუცილებლად, დიახ, ძალიან კარგი იქნება თუ მიმართავს და თუ ეს ხო, ასეთ შემთხვევაში მიმართავენ პედიატრს, ხო? და პედიატრი აუცილებლად თუ კი ღრმად გამოკვლევისას ეჯს მიიტანს, აუცილებლად აგზავნის ჩვენთან. მინდა გითხრათ, რომ ტუბერკულოზის ეროვნულ ცენტრი არის ბავშვთა განყოფილება, ახალი განყოფილება გვაქვს, ახალი შენობა, რომელიც ძალიან მალე დაიტვირთება. და პაციენტი, რომელიც ჩვენთან მოხვდება, გაივლის ღრმა გამოკვლევებს, რენტგენოლოგიურ კვლევას, თუ საჭიროა ბრონხოსკოპიასაც, თუ საჭიროა კომპიუტერულ კვლევასაც, კიდევ ერთხელ ვიმეორებ, ეს ყველაფერი პროგრამის ფარგლებში პაციენტისთვის არის უფასო. სტაციონარში მოთავსებული პაციენტი, გარდა იმისა, რომ იღებს მკურნალობას, მისთვის კვებაც არის უფასო. და ია მინდა ერთი იმედის მომცემი ამბით დავამთავრო ეს ჩვენი დღევანდელი თემაზე საუბარი, რომ თურმე დედამიწის მოსახლეობის 2% არის ისეთი ადამიანები, შეადგენენ ისეთი ადამიანები ამ 2%, რომლებიც არც ერთ შემთხვევაში არ ვადდებიან ტუბერკულოზით, არ აქვთ გამოყოფილი გამოკვეთილი იმუნიტეტი, არ რეაგირებენ არც ტუბჩხირზე, არც ბცჟ ვაქცინაზე. ყოველ შემთხვევაში ჩვენ უსურვოთ ჩვენს მენელს, რომ მოხდნენ ისინი ამ 2%-ში და კიდევ ერთი სიკეთე, რომ ჩვენ ცხოვრობთ მზიან ქვეყანაში. აბსოლუტურად. და ტუბერკულოზის ჩხირი ვერ უძლებს მზის ხილს, ხშირად განიავება ოთახის საწოლის და ლოგინების გამზეურება მზეზე, ბევრი სეირნობა ჰაერზე ბავშვებთან ერთად. განსაკუთრებით მთიან თემში. და მოხოვოთ მშობლებმა, მასწავლებლებს ბაღებსა და სკოლებში, რომ ოთახი ხშირად იყოს განიავებული. აბსოლუტურად. გეთანხმები, ჯანმრთელობას უსურვებ. დღეს კონსულტაციას გვიწევდა ტუბერკულოზისა და ფილტვის დაავადებათა ეროვნული ცენტრის პედიატრი, ფთიზიოპულმონოლოგი იაურ თქმელიძე. კიდევ ერთხელ დიდი მადლობა მას. მადლობა თქვენ. გადაცემას პირდაპირ ეთერში მანანა მახარაძე უძღვებოდა, ხმის რეჟისორი თეა ბიჭაშვილი, რედაქტორი ფატი თევდორაშვილი გახლდათ. მომავალ 4 შაბათამდე გემშვიდობებით. Шобелта скола.